ყველაზე რთული ის კი არ არის რომ გამოხვიდე აქ და მთელი ღამე იდგე, არამედ ის არის რომ რაღაცას აქედან წახვიდე, როცა უკვე აღარ შეგიძლია აქციდან წასვლა არის ურთულესი, ეს ერთი და მეორე არის რაღაც დროს იმ გადაწყვეტილების მიღება, რომ მოდი ახლა მე ამ ერთ დღეს ან ამ ორ დღეს გამოვტოვებ, უბრალოდ იმიტომ რომ რაღაცა შემეძლოს რომ შემდეგ ფუნქციური ვიყო. მე ვარ ელენე ქაიხოსროშვილი, პროფესიით იურისტი, ადამიანის უფლებების სპეციალისტი და ვმუშაობ ზოგადად ქალების და ქვიერი ადამიანების უფლებების მიმართულებით. გაზაფხულიდან ჩემი ყველანაირი პრიორიტეტი არის არჩევნები, დემონსტრაციები, აქციაზე, როგორც ფიზიკურად დგომა, ისე რაღაც სხვა აქტივობებში მონაწილეობის მიღება, რაც დემოკრატიასთან არის კავშირში და ჩემი მთავარი საქმე და ჩემი პროფესია გახდა, არ ვიცი, ამ ქვეყანაზე რაღაც ცოტა უფრო ფართო მასშტაბიანად ზრუნვა, ვიდრე ჩემი კონკრეტული პროფესიით მუშაობა. ყველა სხვა გზა იყო ეს არჩევნები თუ თანამდებობის სასამართლო პროცესები ამოიწურა და ერთადერთი გზა რაც გვაქვს ეს არის ქუჩაში ჩვენი სიმტკიცით, პრინციპულობით და ჩვენი სიმრავლით რომ დავანახოთ ეგრეთ წოდებულ ხელისუფლებას, რომ ვართ ბევრნი ის ადამიანები, ვინც მათ უბრალოდ არ აღიარებს, მათ არ აძლევს ლეგიტიმაციას, ჩვენ მხარეს რეალურად მხარდაჭერა მხოლოდ და მხოლოდ იზრდება და მათ მხარეს მხარდაჭერა იკლებს და ეხლა ვფიქრობ რომ არ გვაქვს ჩვენ ესეთ მომენტში გაჩერების უფლება. მე მქონია ნიჰილიზმის მომენტები, როდესაც მიფიქრია რომ აი რა შეიძლება რომ შევცვალოთ ახლა, ხო? მაგრამ იმიტომ რომ განსაკუთრებით აი ძალიან დიდი იმედგაცრუების შემდეგ, ხო, რაც რუსულ კანონთან იყო დაკავშირებული, მაგრამ მე ჯერ ეს ერთი უკვე ისეთი გაბრაზებული ვარ, რომ მაგ ნიჰილიზმის სივრცეც აღარ დამშა, რომ ვიფიქრე რომ აბა ეხლა აზრი არ აქვს, რომ გავიდე, იმიტომ უბრალოდ ძალიან გაბრაზებული ვარ და თან ვხედავ რომ ხალხიც გაბრაზებულია და გარეთ არის და სახლში ვერ უჩერდები. და თან მე მგონია რომ ეს მასშტაბური პროცესი შესაძლოა იყოს ბოლო საქართველოში. მიდის ისეთი რეპრესიები და ისეთი რაღაც საკანონმდებლო ინიციატივების მსჯელობა, რომლებიც ნელ-ნელა ხურავს აი ამ ჩვენ გამოხატვის თავისუფლების სივრცეებს. ყველაზე მძიმე საკანონმდებლო ინიციატივები, რაც უკანასკნელ 2024 წლის განმავლობაში, რომლის ინიციირებაც მოხდა, ხო, ორივეს პირველადი მიზანი არის, რა თქმა უნდა, ერთი მხრივ დასავლეთის დისკრედიტაცია და ამაში ჩვენი არასამთავრობო სექტორის გამოყენება და მეორე მხრივ მეორე კანონი, რომელზეც ვსაუბრობ, ეს არის ფაშისტური ჰომოფობიური კანონი, ეგრეთ წოდებული ანტი-LGBT კანონი, რომელიც გარდა იმისა, რომ დასავლეთის დისკრედიტაციისთვისაც არის გამიზნული, ასევე არის ძალიან ჩანაფიქრი მათი, რომ ძალაუფლება შეინარჩუნონ კონკრეტული ძალიან მოწყვლადი ადამიანების ჯგუფის რაღაცა საფრთხობელად დანახვებით ადამიანებისთვის, ხო? ეს კანონი გამოიყენეს იმისთვის, რომ რაღაც საზოგადოების ყველაზე ბნელ სენტიმენტებზე მანიპულირება მოეხდინათ და რაღაც გაეზარდათ თავისი რეიტინგი და ჩვენ გვესმის, რომ როდესაც საკუთარი ბრჭყალებში ხელისუფლების ჩვენ შემთხვევაში ხო არ არის ლეგიტიმური ხელისუფლება, როდესაც ხელისუფლების გეშინია შენი ხელისუფლების, ეს იმას კი არ ნიშნავს, რომ სახლში უნდა დარჩებოდ პირიქით, ანუ ამ ხელისუფლებას აუცილებლად უნდა ებრძოლო ყველა სამართლებრივი მეთოდით, რაც შეგიძლია. ჩვენთვის მაგალითად ძალიან მნიშვნელოვანია იმიგრანტი ქალების აქტიურობა მთელი ამ დროის განმავლობაში. მგონია, რომ ქალების წვლილი ძალიან დიდია ამ პროტესტში და რაც უფრო დრო გავა, მით უფრო კარგად შეგვეძლება ალბათ ამის ანალიზი. მე ვაპირებ, რომ აქ ვიდგე იქამდე, სანამ ვხედავ, რომ აქ დგანან ადამიანები ძალიან მარტივად.